მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა განვიხილო მეტად საინტერესო და ახალი არხი. თქვენ თავადაც ხედავთ ფერმერი წერტილი G. ეს არის ახალი არხი, რომელიც ერთ-ერთმა ჩვენმა ახლობელმა და YouTuber-მა ადამიანმა გააკეთა და აკეთებდა ამ არხს და მისი დანიშნულება და ზოგადად ამ პიროვნების დანიშნულება, ამ არხის დანიშნულება ის არის, რომ რაც შეიძლება მეტი საინტერესო ინფორმაცია იყოს მოძიებული და ხელმისაწვდომი საზოგადოებისთვის, მეტი ძალიან საინტერესო ინფორმაციები იყოს კონკრეტულ დეტალზე. მე მაგალითად ახლა რამოდენიმეს ამ არხიდან გამომდინარე განვიხილავ, მე პირადად ძალიან მომეწონა თავად ეს არხი. ეს არის ერთ-ერთი ქართული ფერმერის არხი, სადაც მაგალითად იქნება განხილვები, ძალიან ბევრი საინტერესო ამბები, აი თვითონ ახალი ამბები არის და ნელ-ნელა დაემატება ამას თავისი დრო, ყველაფერი ჭირდება, სტატიებია აქ, სავიზიტო ბარათებია, ფორუმებია მაგალითად, რომ აი ნებისმიერ თემაზე, როდესაც ადამიანი იქნება აქ დარეგისტრირებული, ნუ რაღაცა რაც აინტერესებს სიტყვაზე, მიწერ მოწერა, აი ნებისმიერი თემა, შეუძლია ახალი თემის გახსნა, არსებული თემასთან დაკავშირებით, რაც აინტერესებს, აი ნებისმიერ სიტუაციაზე, ძალიან შრომატევადი საქმეა გაკეთებული ამაში, უბრალოდ ძალიან ბევრი საქმეა კიდე გასაკეთებელი და რა თქმა უნდა, მე მინდა რომ ვისაც გაინტერესებთ ფერმერული მეურნეობა, ვისაც გაინტერესებთ უფრო მეტი განათლება მივიღოთ საზოგადოებამ, უფრო მეტი ცოდნა, ან არის ის საზოგადოების კატეგორია, რომლებმაც იციან, მაგრამ სხვასაც ხომ უნდა გაუზიაროთ ის ცოდნა. ამიტომ ყველა ადამიანს შეუძლია აქ ბლოგებიც არის იმასთან დაკავშირებით თავისი აზრებით წარმოთქვას, რა თქმა უნდა, აქ თვითონ ამ არხის ადმინისტრატორი მისცემს თავის დანიშნულებას, თავის მითითებას. მაგალითად ახლა მე ადმინისტრატორს ველესაუბრე, რამოდენიმე დღე კარგა ხანია უკვე ამ არხზე მინდა ვსაუბრობდა, მინდა და გაპიარება და მინდა და იმიტომ, რომ ეს არის ჩემი აზრით ძალიან კარგი არხი, რომელიც ნელ-ნელა მოიქოქება, მოიხოდება და ეხლა ამ ადგილებში, სადაც უყურებთ ახლა, აი ამ ადგილებში მაგალითად ეს არის ბანერის ადგილები, რომლებიც პირველ ეტაპზე ადმინისტრაციამ პირველ ეტაპზე წარმოთქვა, რომ შეუძლიათ უფასო რეკლამები გააკეთოს, შემდეგ და რაღაცა თავისი განსაზღვრული თანხა ექნებათ, რომ თვითონ საიტმაც იფუნქციონიროს, იმიტომ რომ ეს არ არის უფასო საიტი, ეს არის ფასიანი საიტი, ზოგადად ფასიანი თვითონ პიროვნება იხდის ამ საიტის თულს ყოველდღურ გადასახადს, ახლა აქ რეგისტრაცია ან რამე უფასოა, უბრალოდ ბევრი საინტერესო ინფორმაცია, რაღაცას თქვენ გააზიარებთ, თქვენ დადებთ, რაღაცას თქვენ იმას იზავთ. მე მინდა რომ თქვენთვისაც ყოფილიყო საინტერესო და რა თქმა უნდა, თუ რაიმეს წავაწყდები, სადმე რაიმეს დავინახავ, რომ ერთი პატარა მარცვალიც კი სადღაცას არის საინტერესო, რომელიც გამოადგება სოფელს, მას აუცილებლად გავაპიარებ და მასე აუცილებლად მექნება განხილვა. ახლა აქ რა თქმა უნდა არის კიდევ ისეთი ადგილები, სადაც შეგიძლია შენ თვითონ დანდო, ახლა აი ჩვენ შევედით განცხადებას მაგალითად, ხო ხდებით, ეს არის ახლა სატესტო რეჟიმში ეს საიტი და ამასთან დაკავშირებით ბევრ საინტერესო დეტალს შეიძლება რაღაცას ყვებოდე, მაგრამ ბევრი რაღაცა გამომრჩეს, ხო ხდები, ამიტომ აღწერაშიც, კომენტარშიც იქნება ლინკი,
ამასთან დაკავშირებით და გადადით აუცილებლად იმასკენით თქვენი აზრი დააფიქსირეთ ამასთან დაკავშირებით მოიწონეთ თუ გნებავთ რეგისტრაცია გაიარეთ ეს არის კიდევ ერთი ახალი არხი ჩვენ სივრცეში რომელიც ეცდება ბევრი საინტერესო და კარგი ინფორმაცია შემოგთავაზოს და რა თქმა უნდა ერთმანეთის ჩართულობით ისე არა რომ მარტო იქიდან მივიღოთ რაღაც ინფორმაცია თავად ჩვენ შეგვიძლია გავაზიაროთ ჩვენ შეგვიძლია მონაწილეობა მივიღოთ რომ ეს ამხრივ ძალიან საინტერესოა და რა თქმა უნდა ადმინისტრატორის თვითონ დახმარებით და ნებართვით ამ ყველაფერს მოგახსენებთ და ბევრი რამე თუ რამე გაინტერესებთ მიწერეთ თავად ადმინისტრატორს გაესაუბრეთ ყველაფერი იქნება მითითებული აი დანარჩენი მე ვფიქრობ რომ ძალიან კარგი საიტია აი ბევრი ისეთი ისინი აქვს აი ესე ვთქვათ განსახილველი გრაფები, ბევრი საინტერესო დეტალი აქვს, სადაც შეგიძლია ბევრი საინტერესო თემა მიიღო, უბრალოდ ახლა არის სატესტო რეჟიმი, რა თქმა უნდა, ამას ამოქოქვა ჭირდება და მე ვფიქრობ შემდეგ თვითონ ადმინისტრატორიც ალბათ დაიმატებს რამოდენიმე ადამიანს, ვინც ხელმძღვანელებს, თვალყურს ადევნებს ჩვეულებრივ დეტალებშია თუ რაღაც აი მაგალითად ახალი ამბებია რაღაც პოსტებია შესაქმნელი დასაწერი ამ მხრივაც რა თქმა უნდა ადამიანები რომლებიც სახში ხართ და რაღაც ორი კაპიკის გამომუშავება გინდათ თამამად შეგიძლიათ მიმართოთ და თქვენი წილით შეიტანოთ ისე რომ ეს არ არის რაღაცა ჩვეულებრივი ერთი ხელის გაკვეთ რაღაცა უბრალო არხი ეს მე მგონია რომ გამოსადეგი იქნება თქვენთვისაც ფინანსურადაც ინფორმაციულად ყველანაირად და საინტერესო იქნება ეს არის ჩემი მცირედი მიმოხილვა ამასთან დაკავშირებით უბრალოდ მცირედად განვიხილეთ და თან პირველ ეტაპზე თქვენი აზრით დაფიქსირებაც მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით რამდენად საინტერესო იქნება თქვენთვის და რამდენად მოგეწონებათ თქვენი აზრი ძალიან მაინტერესებს და მიფიქსირეთ კომენტარში ეს არის განხილვა და დანარჩენი საქმე გვაჩვენებს თვითონ მომავალი გვაჩვენებს და მე კიდევ ერთხელ მიულოცავ ფერმერი წერტილი G მის ადმინისტრატორს და თავად ამ არხს რომ ინტერნეტ სივრცეში შემობიჯებას შემოდის და ბევრი კარგი და საინტერესო ინფორმაცია მოეცას ბევრი კარგი და საინტერესო რამ გაგვეგოს გვესწავლოს ხო ხტები ბევრი რაღაც ან ჩვენ თვითონ ვასწავლოთ და ამაზე კარგი არაფერია ეს არის მეგობრებო მოკლე განხილვა იმიტომ რომ ძალიან რომ დავაგრძელო ვიცი რომ მოსაბეზრებელი იქნება თქვენთვისაც და ძალიან ბევრი ამას შეიძლება აღარც უყუროთ იმიტომ საკმარისი იქნება ჩემი აზრით ძალიან ბევრი საინტერესო დეტალებია რომლის ნახვაც ძალიან მოგეწონებათ და გადადით დაათვალიერეთ და ნახეთ დანარჩენი აზრი დაგვიფიქსირეთ ეს არის მეგობრებო რაც მინდოდა მომეწოდებინა ახალი ინფორმაცია თქვენთვის დანარჩენი მომავალი მეტყვის ამ არხთან დაკავშირებით თქვენი აქტივობით რომ წინ წავწიოთ ეს ერთი ნაბიჯიც რომელიც რა თქმა უნდა სოფელს და მშრომელ ხალხს გამოადგება. კარგით, მადლობა რომ გვიყურებდით, მადლობა რომ ხართ ჩვენს არხზე. მე ვარ მოსე, თქვენ ხართ არხზე MTV საინტერესო ამბები. კარგად გზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. მადლობა.